ხელოვნების სასახლეში გადავიდნენ, ცოტაც დადიანების გამოფენა გაიხსნება, სახელწოდებით დადიანები თბილისში. ამასთან დაკავშირებით სოფო ჯანდიერმა მოამზადა სიუჟეტი და მოდით ვნახოთ. ხელოვნების სასახლე დადიანების კოლექციას მასპინძლობს, რომელიც დამთვალიერებლისთვის საგანგებოდ ზუგდიდიდან ჩამოიტანეს და მე ახლა თქვენთან ერთად დავათვალიერებ დადიანების კუთვნილ ფაიფურის ნივთებს, ნახატებსა და ფოტოებს. მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე ზუგდიდის დადიანების სასახლე ქართული კულტურის კერა იყო, სადაც გამოჩენილი ადამიანები იკრიბებოდნენ, საკონცერტო და ლიტერატურული საღამოები ხშირად ერთმანეთს ენაცვლებოდნენ. ამ სასახლეში იქნება წარმოდგენილი მეორე დიდი სასახლე საგანძური ზუგდიდის დადიანების სასახლეებისა. აქ არის არამარტო ჭურჭელი, არამარტო ნახატები, არამედ არის ის განწყობა, რომელი განწყობაც შეიძლება შექმნილიყო დადიანების სასახლეში და მე-19 საუკუნის აი ამ სასახლეში. ამიტომ პირობითად დავარქვით ასე, რომ თქვენი მასპინძლები, დამთვალიერების მასპინძლები იქნებიან თავად დადიანები. სუფრები განწყობილია სწორედ ისე, როგორც ეს ხდებოდა მე-19 საუკუნის დიდ ეპოს სასახლეებში. დადიანები ძვირფასი კოლექციებით გამოირჩეოდნენ. მათ სახელს უკავშირდება ბევრი არქეოლოგიური, პალეოლოგიური, სამხედრო თუ სახვითი ხელოვნების ნივთი. გამოფენაზე წარმოდგენილია მოოქროვილი და ვერცხლით მოსავადებული ალბომი, რომელიც ალექსანდრე მესამემ კორონაციის დღეს სამეგრელოს უფლისწულს ნიკო მენგრელსკის აჩუქა. აქ უდაოდ ყველა ნივთი ძალიან საინტერესოა. ეს იქნება ფაიფურის და ბროლის ჭურჭელი თუ სხვადასხვა დაზგური ნაწარმოებები, მაგრამ მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ერთ ნივთი, რომელსაც ჰქვია ასკურა. ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის მიერ ნაჩუქარი ნივთი ეკატერინე ჭავჭავაძისადმი. საკოცნელა საქანელა ერქვა და მას ის სფეროსებურად ტრიალებს. მასზე არის დამაგრებული სხვადასხვა ფერის ჭიქები. ამ ჭიქებში ასხავდნენ კონიაქს და ვისაც შეხვდებოდა ერთი და იგივე ფერის ჭიქა, ისინი ერთმანეთს კოცნიდნენ. ეს ჭადრაკი ანდრია დადიანს ეკუთვნოდა, რომელიც პირველი პროფესიონალი ქართველი მოჭადრაკე იყო. მას მსოფლიო საჭადრაკო სამყაროში კარგად იცნობდნენ. ტრადიციულად სტასუს აქვს კარგი ურთიერთობა კულტურულ საგანმანათლებლო ორგანიზაციებთან. გამორჩეული გახლავთ ხელოვნების სასახლე. კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით მინდა მადლიერება გამოვხატო სასახლის ადმინისტრაციის მიმართ სტასუს რექტორატის სახელით, რადგან ჩვენი მონაწილეობა გამოხატულია სტუდენტების აქტიური ჩართულობით. ისინი თვითონ მონაწილეობენ ექსპონატების გამოფენის ორგანიზებაში და მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტები აქ სწავლობენ კვლევას, რომელიც ამავე დროს ერწყმის სწავლას, რაც უნივერსიტეტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. მე მინდა გითხრათ ჟურნალისტიკის სპეციალობის სტუდენტების მაგალითზე. გარდა იმისა, რომ ისინი ჩართულიანია და თითოეული ექსპონატის ამ ძალიან ძვირფასი გამოფენის ისტორია